უმაღლეს ლიგაში დარჩენისთვის მებრძოლი გუნდების დაპირისპირება შედგა ბენდელაზეს სპარტაკსა და ვიჯორჯიას შორის. მასპინძლებმა შეხვედრა საკმაოდ აქტიურად დაიწყეს. მეხუთე წუთზე ჩაფიძის პასის შემდეგ ბურთი შარა შეინძეს მეუვიდა, თუმცა ამ უკანასკნელმა ახლო მანძილი დანაცვლა. მომდევნო იერიშისას იმავე ჩაფიძის გადაცემის მერე ვიტელთა მცველმა არა დამაჯერებლად იმოქმედა, რითაც მელქაძე მშვენივრად ისარგებლა და ანგარიში გახსნა. მეოცე წუთზე მარცხენა ფლანგიდან მაისურაძის ჩაწოდების შემდეგ შარა შეინძემ შეუჩერებლად დაარტყა, თუმცა მეკარემ ითამაშა კარგად და ეპიზოდი კუთხურით დასრულდა. შეხვედრის მეორე ნახევარი სტუმართა აქტიურობით დაიწყო. 73 წუთზე კუთხურიდან გათამაშებული ბურთი ჩიმაკაძეს მოუვიდა, რომლის დარტყმულიც გიორგი ნადირაძემ ეფექტურ ნახტომში მოიგერია. თამაშის დამთავრებამდე 10 წუთით ადრე გატანის შანსი შეცვლაზე შემოსულ ობჟაინძეს მიეცა, მაგრამ მის დარტყმულს მცველები გადაეღობნენ. საბოლოო ცხინვალებმა მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვეს. რთული თამაში იყო, დაგეთანხმებით, პირველი ტაიმი ძალიან ცუდად დაიწყეთ, მერე გამოვასწორეთ თამაში, მეორე ტაიმი ჩვენი უპირატესობით მიდიოდა და მაგრამ სამწუხაროდ რეალიზაცია ვერ მოახერხა საგოლებმა მაგას. ეს თამაში ფრად რო გვეთამაშა უკვე მიზერული შანსი ჰქონდა. ბიჭებმა კარგად დაიწყეს თამაში, რამდენიმე მომენტი ჰქონდა გოლიც გავიტანეთ. არა შემდეგ როგორც ყოველთვის ფიზიკურად ახლა ბოლომდე არა ვარ მზად და ინიციატივა მივეცით. ნუ საბედნიეროდ მოვიგეთ და ამის მერე უკვე ალბათ უფრო წაგვივა თამაში. ზედიზე 13 თამაში ჰქონდა წაგებული და ფსიქოლოგიურადაც ძნელი იყო ბიჭებისთვის.